წარმოიდგინე შენ თავი ლაზარეს ადგილას რა დაუშვი რაღაცა შეცდომა მაგარი შეცდომა წააგე თამაში წააგე და რა აი რა სიტყვი მაგენაზე რა აი რაზე მეკითხები რა რატო გულო ხო აი ბათუმი და რა მოხდა რა რა შენი შეფასება რა მე მე ესე გაქცეთ აი ამ კითხვაზე პასუხს მე უბრალოდ შენს მეკარე იყავი და იცი ხო ხო ჯერ ხო არ ვიცით მიზეზი რა არის იქიდან გამოშვების მაგრამ ალბათ მიზეზი რა უნდა იყოს ხო ის შეცდომა რომელიც ამ ბოლო თამაშზე მოხდა როგორიცთვისაც ბათუმი ოფიციალურად ასე თქვეს გამოვარდა ხო ოფიციალურად სხვა კომენტარს არ აკეთებენ ხო და აი მაღაზე უნდა გავცეთ პასუხი ხო მე ბათუმის დინამოს ხელმძღვანელობის ესნაბიჯი ძალიან არასწორად მემაჩნია და არ მივესალმები იმიტომ რომ ხო მიუხედავად იმისა რომ საბოლოო მიზეზი და საბოლოო ის არ ვიცით და ყველამ იქ რა მოხდა რა ჯერ ბოლომდე ხო არავინ არ ვიცით ხა სინამდვილეში რა მოხდა ხედვები არ ემთხვევა ერთმანეთს და აქამდე თუ ემთხვევოდა ის ხედვები ახლა ხო რა ერთში ერთ შეცდომამ გადაწყვიტა აი ხედვების ისა ძალიან ფორმალური ის არის განცხადება სხვანაირ მე არ ამჯერა შეიძლება ეგრია მაგრამ კაკო და მოედანზე რა მოხდა შენიას მაი მოედანზე ალბათ აი მე ცოტა მეტი თვით დაჯერებულობა უღალატა რა იმას რა კუპატაძეს მე ესე ვფიქრობ ძალიან კაი ბიჭია ნუ ეს ხო არა რომ დამთავრდა თამაში და ხა დადებით პენალტები იწება და პენალტისთვის ვემზადებით მოდი თავისუფლად ვარ რა შეიძლება ეგაც არის ხო აი მე უფრო აი თვით აი ცოტა მეტი მოუვიდა თვით დაჯერება აი ძალიან ზედმეტად იყო თავისთავში დაჯერებული ეს ძალიან კარგია რომ ეკარე თავისთავში დაჯერებულია მაგრამ აი ცოტა ზედმეტად ზედმეტი მოვიდა იმ ხრივ რომ აი ძალიან თავისუფლება მიცა თავისთავსაც ესა იმ ძელთან მსველი თვითონ არ დაგა აი მაგის თქმა მინდა რა ბოლოზე შეიძლება არაყენებ და აქამდეს და ესე თამაშობს და ეს არის ხა მოთა ბუფონი მაგას აკეთებდა და მე მახსოვს ეს კარგად თუ თავის წინ მთლიანად თავისუფლებდა და იმიტომ რომ იცოდა რომ იქ ყველა გამოვლილი ბურთი ასადარ წავიდა თავის საჯარიმოში ასადარ წავიდა და სადაც ბუფონი იდგა და მე ვფიქრობ აი ლაზარემაც ახლა ბუფონს კი არ ვადარებ მაგრამ ეს ის იმას ახანა რა ზუსტად რომ აი ამ ზონაში მე ვარ ესეც არის სინამდვილეში მაგრამ მე იმაში არ ვამართლებ ერთადერთი რომ ბოლო წუთია აი ეს არის აი მანდ გათასვალისწინებელი რომ იმ კუთხური თამაში მთავრდებოდა ხო ესეა ხო დამთავრდა და დამთავრდა ხო ხო და აი ხო ეს ხო იცი არ უნდა გარისკო რა მაგას კონცენტრაციის ნაკლებად ადვილია ჩვენი მიდანია თუ სტუდიიდან და მოედნის გარედან ყველა მაგრები და ჩათვალა რომ დამთავრდა ხო ნუ იმანე ხა თავისებურად იფიქრა იქ თან იქ ცოტა არა მაგამდეც რომ მივიდა საქმე რატომ მაგრამ ხო ნუ აი იცი რა არის თან ცოტა იქ გარეთ დარჩა იქ მე მარჯვენა ფეხით რო ავტი და ესეც არ გაითუღე ნუ ხა ესე რო დაუდგე და სათათაო დაუთვალოთ ხა ბევრ შეცდომას ვიპოვით მაგრამ იმ წუთში ხო თვითონ წვიტავს ყველაფერს ხო იქ ხო წამის მე ასედები წვიტავს და იმ ბიჭმა იმ წუთას ესე გადაწყვიტა და მოხდა ის რაც მოხდა ძალიან ცუდი რამე რაც აი ბათუმის დინამოს ამხელა ის თითქმის გასული გუნდი იმის და დარჩა იმის გარეთ და მაგრამ გამართლება იმას რომ ახლა ამ შეცდომის გულს მეკარე გუნდიდან გაუშვა ამით მეკარესაც რამხელა ფსიქოლოგიურად ამას აკეთებს ფსიქოლოგი რა თქმა უნდა რა ასლაპარაკო შეიძლება ხო შემთხვევა